აი მაგალითად ახლა Microsoft-ის ხედვა თავის დროზე, რომ ყველა ოჯახში თითო კომპიუტერი ყოფილიყო ხელმისაწვდომი, ოცნება იყო იმ მომენტში, ხო, ვიღაც როცა კომპიუტერი იყო 10 მეტრიანი. და მერე რეალობად იქცა, რა თქმა უნდა, აქციეს. ხო, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ორი რაღაც არის. ერთი არის სურვილი, ორივე ფუნდამენტური ინსტინქტია. სურვილი კვების, ზრდის და აღარ ჩამოყვებილის განვითარების და გამრავლების და შიშის, სიკვდილის და ასე, აი ფუნდამენტურად რომ ვილაპარაკოთ, ადამიანები ჩადებული გვაქვს ინსტინქტის დონეზე ტკივილის და აი ამ სიხარულის, სიამოვნების, ასე ვთქვათ, მექანიზმები. ლიდერები ირჩევენ ამას. ჩემი არჩევანი არის მეორე, ზრდის, განვითარების და მჯერა, რომ აი ეს სიხარულის გაზიარების, შემოქმედებითობის, რომ ამას მეტი შესაძლებლობა აქვს თანამედროვე რეალობაში მით უმეტეს.